Ქართული დელეგაცია დავოსში ვიზიტს ასრულებს. პრემიერ-მინისტრს მამუკა ბახტაძე საშუალება ჰქონდა ანგელა მერკელს გასაუბრებოდა. Პოლიტიკურთან ერთად დავოსში არაერთი ეკონომიკური შინაარსის შეხვედრა შედგა. Ახლა ოფიციალური თბილისი პოტენციურ ინვესტორებს საქართველოში ელოდება. Სოფო ბერიძე იმყოფება დავოსში. Davosში ვიზიტის ფარგლებში საქართველოს პრემიერ-მინისტრს საშუალება ჰქონდა გასაუბრებოდა გერმანიის კანცლერს, მათ შორის ხანმოკლე კომუნიკაცია შედგა მსოფლიო ლიდერების ვახშამზე, რა დროსაც მხარეებმა განიხილეს მათ შორის ის საკითხები, რაზეც მსჯელობა ჯერ კიდევ ანგელა მერკელის თბილისში ვიზიტის დროს შედგა, ასე უთხრა მედიას ამ შეხვედრის თაობაზე ქვეყნის პირველმა დიპლომატმა. რაც შეეხება სხვა პოლიტიკური შინაარსის აუდიენციებს, ვიზიტის ბოლო დღეს მამუკა ბახტაძე შეხვდა საკუთარ ჰოლანდიელ და ავღანელ კოლეგებს. ავღანეთის პრემიერ-მინისტრმა საქართველოს მადლობა გადაუხადა სამშვიდობო მისიაში მონაწილეობისათვის. დღის ბოლომდე დარჩენილია კიდევ ერთი შეხვედრა პოლიტიკური შინაარსის მამუკა ბახტაძე აუდიენციას გამართავს საკუთარ პოლონელ კოლეგასთან. პირველი დიპლომატი დავით ზალკალიანი საუბრობს, რომ მიუხედავად იმისა, რომ დავოსი გახლავთ ეკონომიკური პლატფორმა, ძირითადად ეს არის საუკეთესო საშუალება იმისთვის, რომ საქართველო მისაუბროს ყველა იმ საკითხზე, რომელიც მისთვის არის მნიშვნელოვანი. Საუბრობთ ჩვენს ევროპულ და ევროატლანტიკურ მისწრაფებებზე, რომელიც მიმართულია ქვეყანაში სტაბილურობის გამტკიცებისთვის, მიმართულია უსაფრთხოებისკენ და ბუნებრივია ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ მინიმუმამდე იყოს დაყვანილი ის რისკები და გამოწვევები, რომელიც საქართველოს გააჩნია. Იყო რა თქმა უნდა ფორმატი, არაფორმალური ფორმატი, სადაც საქართველოს პრემიერ-მინისტრს ჰქონდა კომუნიკაცია გერმანიის კანცლერთან, ძალიან მნიშვნელოვანი გერმანიის როლი დღეს მოგეხსენებათ, რომ მნიშვნელოვანი პროცესები მიმდინარეობს ევროკავშირის შიგნით. გერმანია არის საქართველოს ძალიან სერიოზული მხარდამჭერი საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის. რაც შეეხება ამ ვიზიტის ეკონომიკურ დატვირთვას, ყველა იმ შეხვედრაზე, რომელიც სამი დღის განმავლობაში შედგა, საუბარი იყო საქართველოს საინვესტიციო გარემოზე და ლიბერალურ საგადასახადო რეჟიმზე. სწორედ ამ შეხვედრებიდან ირკვევა, რომ არაერთი მსხვილი და მსოფლიო მასშტაბის კომპანია დაინტერესებული საქართველოში ინვესტირებით. მაგალითად, მომავალ თვეს თბილისში ჩამოვა შვეიცარიული შოკოლადების მწარმოებელი კომპანია, რომელიც შეისწავლის ქართული თხილის პოტენციალს შვეიცარიული შოკოლადისთვის უფრო კონკრეტულად. გარდა ამისა, ასევე მომავალ თვეს თბილისში გეგმავს ჩამოვიდეს ის კომპანია, რომელიც ჯანდაცვის ტურიზმით არის დაინტერესებული და ასევე კიდევ ერთი მსოფლიო დონის კომპანია, საუბარია აქციონაზე, ჩამოვა იმისთვის, რომ საქართველოს ჰიდრორესურსები შეისწავლოს. შეხვდი საქართველოს პრემიერ-მინისტრს, ეკონომიკის მინისტრსა და ელჩს შვეიცარიაში. ძალიან კარგი საუბარი შედგა. მათი დინამიურობა ჩემთვის შთაგონების წყაროდ იქცა ქვეყანასთან მიმართებით. ჩვენ გსურს შევიძინოთ ან გამოვიყენოთ მიწა საქართველოში თხილის პლანტაციების გასაშენებლად. ჩვენს მიერ წარმოებულ პროდუქტს რაგუსა ჰქვია. თხილის გამოყენებით მზადდება და ბაზარზე პირველად 1942 წელს გამოვიტანეთ. ის დღემდე რჩება ერთ-ერთ ყველაზე ნიშანდობლივ ბრენდად შვეიცარიაში შოკოლადის წარმოების სფეროში. ახლა უკვე ქართული თხილით გვინდა ამ პროდუქტის წარმოება. ეს იქნება შესანიშნავი პროექტი და იმედი გვაქვს, რომ შესაფერის მიწა შევარჩევთ ამ პროექტის განსახორციელებლად. განვიხილეთ პოტენციური თანამშრომლობის სფეროები, განსაკუთრებით ჯანდაცვა. შევთანხმდით, რომ ძალიან მალე ჩვენი დელეგაცია ეწვევა საქართველოს ადგილზე შესაძლებლობების შესასწავლად. ტურიზმის მხრივ საქართველოს აქვს დიდი პოტენციალი. ასევე აღსანიშნავია ბიზნესის წარმოებისთვის ხელსაყრელი გარემო. ასე რომ ჩვენ უფრო ღრმად შევისწავლით ამ შესაძლებლობებს. ჩვენი დელეგაცია ერთი თვის განმავლობაში გაემგზავრება საქართველოში. როგორც ჩვენ ნახეთ, საქართველოს წარმომადგენლობა ძალიან ენერგიულია. ჯერ კონკრეტულ დაპირებებს ვერ გავაკეთებთ, თუმცა ვიზიტი აუცილებლად შედგება უახლოეს მომ მოვალში. შევხვდით რამოდენიმე ძალიან საინტერესო კომპანიას სხვადასხვა დარგებში. ერთ-ერთი იყო აქციონა, რომელიც არის ესპანური კომპანია, რომელიც მოაწყობს ენერგეტიკის სფეროში, დაინტერესდა საქართველოში ქარის და მზის ელექტროსადგურებით, უფრო ქარის ელექტროსადგურით და გადავწყვეტთ, რომ მომავალი ორი კვირის განმავლობაში ისინი გამოგზავნიან თავის წარმოადგენლებს, რათა უფრო დეტალურად გავიაროთ ეს პოტენციალი. ასევე შევხვდით VPS Healthcare, ეს არის ჯანდაცვის სფეროში ძალიან საინტერესო კომპანია, რომელიც გარდა ჰოსპიტალებისა მუშაობს სამედიცინო განათლების სფეროში.
ჩვენ ველოდებით, რომ მოგვიანებით საქართველოს პრემიერ-მინისტრი შეაჯამებს დავოსში ვიზიტის სამივე დღეს და ამის შემდეგ უფრო დეტალურად გვეცოდინება კონკრეტულად რითი ბრუნდება საქართველოს მთავრობა დავოსიდან თბილისში, თუმცა მანამდე გეტყვით, რომ ეს არ არის ადგილი, სადაც ინვესტორებთან კონკრეტული ხელშეკრულებები ფორმდება, არამედ შვეიცარიის ალპები არის ადგილი, სადაც ახალ ეკონომიკურ ურთიერთობებს ეყრება საფუძველი.